ძალიან მოხარული ვარ თქვენთან შეხვედრით და დიდი მადლობა ყველა, ვინც გამონახეთ დრო და ისურვეთ ჩვენთან შეხვედრა. მე კიდევ ერთხელ ვინც არ მიცნობს, მინდა გაგეცნოთ, რომ არ ზურაბ აბაშიძე პოლიტიკური კოალიცია ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნების წარმომადგენელი და მისმა ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა დამასახელა თქვენი რაიონის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატად. და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ჩვენი ბრძოლა არის გადამწყვეტი ბრძოლა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქალაქისთვის და აუცილებლად ამ ბრძოლას ჩვენ ბოლომდე მივიყვანთ. და მივიყვანთ იმიტომ, რომ ძალიან გვჭირდება ყოველ ჩვენთაგანს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ უკვე ამ წლების განმავლობაში ძალიან ბევრი უსამართლობა, ძალიან ბევრი უკანონობა, ძალიან ბევრი გადაუწყვეტელი საკითხები, სოციალურიდან დაწყებული, ეკონომიკურად დამთავრებული. მე გვირდებით, რომ ეს პრობლემები ძალიან მარტივად და მალე იქნება გადაწყვეტილი თქვენთვის. ჩვენ გაძლევთ პირობას, რომ ჩვენ ვიქნებით კონკრეტულად არა დაპირებების მოცემებით თქვენთან დაკავშირებული, არამედ კონკრეტული პრობლემების გადაწყვეტით, რომელიც ასე ძალიან ბევრი დაგროვდა სამწუხაროდ ამ წლების განმავლობაში. დაწყებული პენსიებით, რომელიც დღეს ძალიან დაბალია და პრაქტიკულად პენსიონერს არ აქვს საშუალება მიიღებს თუ არა 100 ლარს, ტოვებს მაშინათვე ბანკში იმ გადასახადებში, რომელიც ძალიან მაღალია. ჩვენ ვაპირებთ იმას, რომ თქვენთვის ეს იყოს ხელმისაწვდომი ჯანდაცვა. და რატო? იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს მოუწია ბინების გაყიდვა, ანუ ალების აღება და შემდეგ სამწუხაროდ აღმოჩნდნენ სახლების გარეშე, იმიტომ რომ ელემენტარულად დაჭირდათ ოპერაცია და ვერ გაიკეთეს ოპერაცია. ივანიშვილის თვითონ პიროვნება როგორი ადამიანია, ყველამ კარგად იცის. შეიძლება ზოგი აღიარებს, ზოგი არა შიშის გამონთონა. ყველაფერი რაც აშენდა ივანიშვილის აშენებულია, მაგრამ იბრალებებს სხვადასხვა. ეგ ერთი. გაჭირებული ხალხი იმდენი არის, რომ რასაც ფანტანი რა სიმჭირდება, მე მაგის ფანტანი და ისინი, რა ქვიან, ბაღი და ისინი. ფანტანი კი არ გაჭირებულ ხალხს მისცენ, რომ აი კვირაობით, აგრე მეზობელები არიან, კვირაობით ჩემი შვილიშვილები შივრები არიან. სამსახური არ მისცეს, მომწეს რომ კომპიუტერი და უნდა იცოდეო ინგლისური, დამლაგებას რა თქმა უნდა კომპიუტერი და ინგლისური, პროტო სამსახური მოგცენ. საპენსიოსა კი არა მაქვს. ეს 18 წელი რა უნდა გავაკეთო სამ პენსიამდე მივალ. გავძლებ აქ არის საკმაოდ ბევრი პრობლემები, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ვარკეთის წყორო ძალიან კეთილი ხალხი, უბრალოდ სიკეთე ამ ხალხს აკლია ხელისუფლების მხრიდან და არ ქონიათ პრაქტიკულად. არა მარტო სოციალური თვალსაზრისით და ეკონომიკურად, არამედ სამართლებრივ. ჩვენ პირდებით რამ ადამიანს ყველაფერს გადაუწყვეტავთ ძალიან მალე. ამავდროულად ჩვენ მიმართავთ ყველა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტს იქნება თუ კოორდინატორს, რომლებიც ცდილობენ, რომ ძალიან ბევრ ადამიანზე მოახდინონ ზეწოლა. ჩვენ იმ ადამიანებზეც ვაძლევთ გარანტიას, რომ ისინი დარჩებიან თავის სამსახურში, მის კეთილსინდისიერად იქნება ქვეყნის სამსახურში და არ ეცდება არჩევნების გაყალბებას და უფრო უკეთესი სამსახურებით ეკრებათ. იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა, რომ საზოგადოება იყოს დაყოფილი დღეს როგორც არის ნაციონალური მოძრაობის და ოპოზიციის მომხრე. ჩვენ გვინდა გავაერთიანოთ ქვეყანა და იყოს სამართლებრივი სახელმწიფო და იყოს თავისუფალი ადამიანებზე შემდგარი სახელმწიფო. სწორედ ამისთვის ყველა ადამიანი უნდა მივიდეს არჩევნებზე და მიიღოს მონაწილეობა, რომ ჩვენ ერთი ხმაც, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვება, ის ერთი ხმაც არ დააკლდეს.